სან-ფრანცისკო, ალკატრასის მკაცრი რეჟიმის წინ, 2018 წელი. რა პრეტენზია არის, რა სიხურები? რა გვაქვს დღეს? აბედი. ბალანდა. ოი, მიხმარს ბალანდა. რა გიყვას? ბალანდა. აუ, ამას ყვაცით ემაში რო გასინჯა, აბა წოლად მოიყვანა. ზაფაშო. ჯამი დადა. ბოჟა შოელა. საკმარისი. Este para mi jefe, echa mucho, tío. ეს ჩემი ბოსისთვისაა და ბევრი დადე. ბოჟა შოელა. Echa un poco más. ჩემი ბოსის თეფშია მეთქი და კიდე დაამატე. Echa más. თუ ბოჟა შოელა. ერთი ძა მოჩაი რა მოდი აქ შენ კაცი მოდი აგერ ასე ძალიან თუ უყვარ შენ ბოს ეს ბალანდა აგერ და გოუხეთქია მუცელზე გადი იქი კაცი ბიჭო რა რასადილია ეს გერკულესი ჭარხალი სალათის ბოთოლი ჭარბტონიანობას ებზვი ბიჭო პოვარი ხარ თუ გუგული მაგრა სუნელი ხარ აი გამარა და შენ რა პრეტენზია არის დღეს? იუბილარი ვარ მაო და დამიმატე საჭმელი ჯიგარი ხარ ბოჟა შოელა. იუბილარი ვარ გავიო ბოჟა შოელა. შენ დაბადების დღე არ იცი რას ნიშნავს შენი დაბადება დეიწვა ე? თეფში დადე არ აქ დადე. ემას ან კაი, გია. ისე გახსოვს შარშან, შენი დაბადების დღე. აუ, დავა არ მახსოვს ბიჭო რა უბერეთ შulis მწვადებზე შulis მწვადები? პრეტენზია არის შulis მწვადები. რაზე ყარ ბიჭო შulis მწვადები არ შეიძლება. შulis ნუქრის ნააბობი ვაჟაშა ველა. სად არის შინაგან სამინისტრო? სად არის კანონი? აუ, გივია, გააჩერე ბუნების ქომაკი, თუ რა გადავხებავ ახლა ეს ხმელი წიფელი. ბიჭო მოდი ხმელი წიფელი? ა, ვაჟაშა ველა. გივია. ესეც მობას გაბიცებ. თუ წარმოიდგენდი, რომ ესე იგი 11, 31 წლის უფრო სწორად ამერიკის ციხეში რო იქნებოდი. აბა ბიჭო ბიჭო მაგას კი წარმოვიდგენდი მაგრამ 31 წლის ასაკში თუ ამ ხელა ვიქნებოდი ნაღდათ არ მეკოდა ჩადი სუნალი ხარ, უკვე გამანებე რა. მაგებეთ პატიმრებო, მიულოცო ჩვენ სიუბილარს დაბადების დღე. გვახალისებს ეს ზიანი დარი. შენ ჩემთვის ხოლო მზეა. მეგობრები გილოცავენ გულით. დღეს გივიას დაბადების დღეა. ეიხარეთ მაო თქვენი სულის ჭირიმე ბიჭო ლოცვა გია. ეიხარეთ ეიხარეთ უფრო ხარ ტორტი გაჭერი საყვარელო. გაჭერიო? აუ ახლა გადამეკეტა თემურია უკვე ხო იცი ბაბა რას ვიზა ბაბა რას ვიზა თემურია აღარ იცი აი ბიჭო იცი გამიშევა იცი ბიჭო შულის ჭირიმე, გივია, აი. ისვენიკე მეჭედა ხო იცი თემურია იმენა გიში ვარ აი მეც ეგ იმე შევჯამ ცოტას, კაცო, ეგი? შემილი. ე წითელი ლენტი რატო გიგეთია რებეკა ბატონები გაგვაქვს მე ხო შენი საჩუქარი ვარ საყვარელო. გინდა მიიღო საჩუქარი? ე ერები გესწორი. მოვა რამდენი წლის გაქდა შვენი ძმა? 31-ის. 20 რამდენის? ე ბიჭო, 31-ის თქვა. 20 რამდენის? ო, იგი ვინა, თქვი 7? 7. ხო და 7-ის, კაია. აუ. ერთად ზოგერ. შვიდის როგორ გახდა რიბიონაკია? ე ბიჭო, სვაბოდაზე ყოფნის წლებს არ ათვლის და ჭამე მაბალანდა თუ ჭამ, კაცო. Jefe, a esos dos ბოს, georgianos იმ ორ ქართველს საჭმელში დარეშხანი ჩავუყარე. Esta noche sí que ამაღამვე ორივეს გავისტუმრებთ გაღმა მარილზე. გაღმა მარილზე. შერექილები მიზანა ფრეგვაძე პრეტენზია არის. ერთი წამით მეხაშებაცა და შენ მე ჩაიერ ისმინე? ბიჭო, თბილისი ჰაერმა ვერაფერი მიქნა და შენი დარიშხანი რას მიზავს? აი. მეორეს ხომ მოუწამლავ? გიას? შენ გადაგიშენდა თავი, ბიჭო. გივია სამჯერ მოწამლეს უკვე და მიტულა აზეთორე. მოწამლამდე რამხელა იყო, იცი? აი, გივია ქერჩიდან მოდიხარ? ბიჭო, რაო არ, ამნაირი თუ უნდობელი, თემურია, ა? ნახე რა დღეში ჩავაგდე, უმწეო ქალე, ბიჭო. აი, ელა, აჯეკი და მე. კიდევ ერთი საჩუქარი ჩვენ სიუბილარს. საჩუქარი. ეს სიურპრიზების დღე მაგარია ის. რამე ოღონდ ეს უკვე თავის ქვეყნიდან. აუ, ეგი თუ პასილკაა და ჩემ მემა გამომიგზავნა. გადი რა. აუ, გაუხსნი ბიჭო. ჩემი გაუხსნი. აი ბიჭო, ახლა ქუთაისური სუნი აქვს. ჭურჭელა ბიჭო. ჩემი არ ჩემი გაკეთებული ჭურჭელა. აი ბიჭო. ბიჭო, ვიტირებ, ახლა და ცემლებს ნუ გადმოყრი. კიდე წონაში დაკლება გინდა შენ? ჭურჭელა ბიჭო. მეცმინდა ჭურჭელა. ჩურჩხელა მეც მინდა საყვარელო. შენ კიდე ჩურჩხელა გინდა, გოგოძლივს გადამერში, წე. გადი სტუმრები ყავს. ბიჭო, თემური. ახლა რა ვქნა? ერთი ჩურჩხელა ამერიკეს და რუსს რანაირად გაუნაწილე? დამსახურების მიხედვით, ძმაო. აგერ ძაფი რუსეთს, აგერ ჩურჩხელა ამერიკას გენაცვალებ გავბატონო. ეს ხო? აი. შენ ვაყოლო, თემურია ცხოვრებაში ვერაფერს ვერ მივაყენდი დედას გებიცემ. მომესმენი, აგე. აი, მაგივი არის. აი, მე რა თუნდა თქვენ? რას ლაპარაკ? თემური, აბა შენ რო არ მყოლოდი მე? ვინ ვიყავ? შენ გაცნობა. არა, ერთი გპ-ის სტუდენტი ვიყავი, ახლაც მეცინება. აი, აგიცანი შენ და კი ვარ აგერ ამერიკის ციხეში წამოჭიმული შენ ძმობას ვიცი. აგიწყე ძმაო ცხოვრება ჩონგური. ეგი ჭაჭა, ბიჭო? ულო. აბა ქეიფობ, ძმაო, ჰეი, მაფია. მოდი აგერ დამილოცე, ჩემი ძმაკაცი, აბა წავიდა არაყი. აბა დამილოცე ჩემი ძმაკაცი აგერ. აბა გადავ, ვიცი შენ რა? აბა, უსვინოთ ერთი რა. Estate bieno. კარგად იყავიო, ჯამრთელადო. Con saludo. გეიხარე ძმაო, გეიხარე, კაი კაცი ხარ, ოქრო ხარ. მოდი აგერ, რას უჯერებ ყველაფერს? რა იცი, რას გეუბნება სინამდვილეში? ამის თარგმანს უჯერებ? დეიცა ბიჭო. მიდი, ბიჭო რა. მაფია. გემეორე თავი და რა წეღან თქვი? თარგმნელი შენ გადათარგმნე? შენ არა, ოღო, ქართველი მთარგმნელი შენ გადათარგმნე? რატო ფეხი არ მოგტყდა ამ ციხეში რომ მოგათრიეს? ამირიე პალაჟენი არ გასახარებელო. შეახვარო! აი ისი დამტრუყა ვიცი იცავა. რა სიძილი არაყია განგაში! რა იცივი დაიკო, რა გვია? აი რებეკა, შენი ისტერიკები მინდა ახლა კიდე და ამ 7 აი. ობა. მოი. რა ფიქრია? მოი, აი, მოი. მოდი აგე, კაც. მაშინ ერთად. მოდი აგე. აბა. რა პრეტენზია არის? ებე, ნუ იფურთხები თუ კაცი ხარ პრეტენზია გერა დაბადების დღე მაგ და დამლოცე აგერ ერთი ტიკი რა და. როგორც დიდი ნოდა თუ ბატე თქვა. გრადუსი იყოს და თერმომეტრს გადახლა პავო. მეფე ბიაილი იქოდა. მეფე ბიაილი იქოდა ილარიონი, ბიჭო, ილარიონი. ილარიონი, ოჯახა, ვე. ოღონდ ორნახადი ჭაჭაა, ცეცხლია და ცოტა ნელა დალი. აი, ვარდო უნგრია სახე ბიჭო. აი. Jefe, a estos georgianos ha robado cocaína, mira cuántos hay. ბოს, ქართველებს კოკაინი მოპარე. ნახეთ რამდენია? Has visto cocaína? ბოსმა კოკაინი თუ Es ნახა. un loco cuando ve ესე იგი cocaína, tío. ერიდეთ. გიჟია. კოკაინი კი არა გეიყვანე, ბიჭო, გარედან დაბანე პირი თუ არა გეიგუდება მას საცოდავ, აი. გამოტენილი აქვს ცხვირი ღერღილით ხო უყურე? აი, ნა, ბიჭო, თან. პონის ვაშლია. პონის ვაშლია. Jefe, espera. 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 რომ დაუბრუნდები ყველაფერი ალაგებული დამხვდეს. შენი ფასილკა დააგვიანა მოგავა აქაურობა. ეგ მე მეუნე, რა ბიჭოა მას? აი მე იცი. ამას ეძმობას მიწა. აი მემონია, შენ თვალში ხო არ გეპატარავები ბიჭო, ა? კი? კი? აი ბიჭო. შენ ჩამოთრეული ხო არ გონი ვარ ბიჭო, აი. კი? კი. რა ის შენ გონია რომ დუხით მიმაჩმორებ ბიჭო? კი. და მურია რა მე მომაფიქრებიო თუ რა ხო ვერ ჩავჭერი ბაზარში ბიჭო ეხლა. მოდი აქ, მოდი აქ შენ ჩემთან. ბალანდა აიღე და ახერი მე ხარ შენ. ვაჟა-ფშაველა მაგარი მუშტი ქონდა. ხელი არ დამარტყა ბიჭო. მოქრივე იყო მუშტი ქონდა ძლიერი. თუ ვაჟა-ფშაველა არ გინდა მუშტი. აგერ რიჩარდს დავძახებ ეხლა ამერიკელი მუშტი რიჩარდ! ხელი ამე. რიჩარდ! ვინა? შეგვაშინა? არა ისე მაშინ. ეს ვინ მოგვიყვანა ეს ჩატლახი და გათასირებული. ვინ არის გათასირებული? გათასირებული, აბა რა არის, კაცო, რო დადის ამ ხელა ძუძუებით, ულიფოც. საგეიზარდე, ბიძია. ხელი არ დამარტყა ბიჭო. იმედ იმ პოვარს გაახარებს მერთ. ხო გადმოგვაგვდო ციხის გარეთ. ვაიმე. ია, სლობოდაზე ვართ გონია, რაცა უნდა ვიჩალიჩო თუ ეჭვი. კაცეთი, თემურია რაღა ჩალიჩი უნდა შეზმობას მეცა, მაგრამ ამაზე ნაფიქრი მაქვს ბიჭო. ებაითი უნდა გევიტანო და მაღა მაღლა ხო იცი, არ უნდა ჩალიჩი. აუ, აქანა უეჭველი ვიღაცა ჩაქცეული ცხოვრობს. დია, გაგვიმართა. აი, ოღონდ ისე რო ახლა არ შეგვეტყვის. მიდივარ, არა. არა. არა რა ძმაო რა არა არ შეიძლება ძმაო ასე რა არ შეიძლება. რამდენი კლიენტი გყავდა ამ კვირაში? სამი ყავდა ჩიტოვიჩ, სამი კლიენტი. გამარჯობა შენი. სამი რა არის მერე სამი? ხან სამი, ხან ორი, ხან ერთი, ხან საერთოდ არ არის ძმაო რა. დამკრძალავი ბიურუ ეს ბოლო-ბოლო. ასე თუ არაფერი იქნა ძმაო და თუ საერთოდ დავკეტავ ამას წავალ სახლში რა. გამანებე თავი ძმაო. რა არის იცი ჩიტოვიჩ? საერთოდ არ მაინტერესებს არაფერი რა. ჩვენი ბრალიც კაპიკებზე ვტილაობთ აქ რა, კაპიკებზე ვტილავ რა, ჩემი ბრალი კაცო. მე რომ აქ პროცენტი შესატანი ახლა გახდა ყველა კაჟივით, მაინც და მაინც არ ხდება რა. ხო და აი რაღაც აქციები უნდა მოვიფიქროთ ჩიტოვიჩ რა, აქციები მუშაობს, ხო იცი დღეს რა უნდა გახსნას. აქციები უნდა მოვიფიქროთ. აქციები მე ვიფიქრე მაგაზე, ვიმუშავებ, მთელი ღამე მუშაობდი მაგაზე ჩიტოვიჩ. აი მაქვს ეს აქციები, მაგალითად გეტყვი ახლა რა. დამარხე დღეს გადაიხადე ხვალ. 1-2-ის ფასად. გარდაიცვალე სხვაზე ადრე მიიღე 20%-იანი ფასდაკლება. როგორია? არა, ეგ არ ივარგებს, არა. არ ივარგებს. მე მაქვს მაგარი იდეა ძმაო, მთელი ღამე ვფიქრობდი გუშინ. მთელი ღამე ვფიქრობ, ქსელური მარკეტინგი უნდა ავაწყოთ. ქსელი მოვიყვანოთ თანამშრომლები, მივიღოთ სამსახურში, მერე თითო თანამშრომელი მოიყვანს ორ ჭირის უფალს, მერე ეს ორი ჭირის უფალი კიდევ ორ ჭირის უფალს და ასე რა, პირამიდა, ხო, გასაგებია. ჭამს მერე მაგას ხალხი? ეგ ეგ სხვაგან თუ ჭამს, აქ არ შეჭამს მაინც და მაინც. რა ვიცი, თითო. გადამე შეჭა. გადავიდა. ამათი ბრალია კიდე, ამათი ეს სახელმწიფო ჩვენ წინააღმდეგ მუშაობს რა. ეს დამჯდარი დაკრძალვა რა მოიგონეს კაცო. დამჯდარი დაკრძალვა რა არის კაცო, გავგიჟდი კაცო. რავი რა გითხრა. ცოტა ხანში ალბათ თავდაყირა დამარხავენ ხალხს. რა თქვი? თავდაღმა დამარხავენ ალბათ ხალხს თქო. ვაიმე! რა იყო ბიჭო რა, გული რო გამიფხეტ. აი დაჯდომილი რო დაგინახე, ჩიტოვიჩ უცებ ცუდზე წავედი რა, ხო იცი როგორ მეჩინია მიცვალებულების. მით უმეტეს უფროსი მიცვალებულის. გამარებე კაც დამოაყენეს კარნაკი დაჯექი. არიქა ვიღაცა მოდი. მოდი გენაცვალე. მობზადით კერძო. მოდი ჭირიმე, მოდი გენაცვალე, ვიზიარებ. ოქ რო ხარ, მოდი ჭირიმე. მოდი, დამზადით. გისმენთ გენაცვალე აბა რით შეგვიძლია დაგეხმაროთ. ისეთ მამი და გარდამეცვალა. ვიზიარებ. ეხა. დიახ. დიახ. რა მომირჩიოთ რა. კი ბატონო, როგორც დასაფლავება ჯერ იმაზე შევთანხმდეთ, როგორ დავასაფლავოთ. მწოლიარე, მჯდომიარე, მდგომიარე. ბატონო, მე სადღეგრძელო თქმა კი არ მithოვია. ისე რომ რაღაც სასახლეები რომ კი ბატონო, რა ვიცი, თქვენს გადავლეთ თვალი, რა ვიცი. რა ვიცი, გვაქვს სხვადასხვანაირად შეგვიძლია წამოწოლილი იყოს ჩვეულებრივად სტანდარტულად, ასე დამჯდარი, ფეხზე დამდგარი. ეს ბოლოს ბოლო რომელი ისა როგორი ისა სასახლე? ბოლო შპაგატში ჩამჯდარი თუ გინდა. შპაგატში? შპაგატში ჩამჯდარი ხო. აი ეს ვარიანტი არის შპაგატის. ხო, შპაგატში ეს ხელები გაწეული, შპაგატში ჩამჯდარი ხელები გაწეული. ამ მთავრობის გადავკიდე ამ კანონსაც მალე მიიღებენ არ თუ გეშინია თქვენ გადაცემ. გაიხარე. არა, მოდი, ჯდომი არა იყო. ჯდომი არა, მაინც პედაგოგი ქალი იყო და უყვარდა ჯდომა. თქვენი გადასაწყვეტი იყოს კი ბატონო ჯდომი არა, მაშინ რა ხანაზე კარგ მუხის სკამს გაუკეთებთ შიგნით და თუ გინდა ჭიგარტებსაც დაუდებთ. მასწავლებელი რო იყო. აი, ჭიგარტებსაც. აი ბიჭო ბიჭო დებილები ხო არ რა? რა ქენი ბიჭო შენ ნორმალური თუ ხარ? რას გამიქციე სიმწრით მოყვანილი კაცი? რას გაგიქციე კაცო? ჩიტოვიჩ რა მაინტერესებს? შენ ქალიშვილი ხარ? მე მეუბნები მაგას რა კითხვა ბიჭო ხო არა იმიტომ რომ ქვევით უკმაყოფილო კლიენტები შევხვდე გაიგე მე მგონი ჯობია რომ ქალიშვილი არ იყო ჩიტოვიჩ ისეთ რაღაცეებს ამბობენ. მოდი კაცო დაჯექი შენ მაგათ არავინ შემოუშვებს მომისმინე გუში რო გაგატანე ის ფული კატაფალკის საყიდლად რა ქენი მითხარი მაგარი მოტოციკლეტი ვიყიდე რა ჩიტოვიჩ მაგით რა მოტოციკლეტი იყიდე ბიჭო რა მოტოციკლეტი იყიდე კატაფალკის ფული გაგატანე. კარგი ჩიტოვიჩ ეხლა კატაფალკა ხო ყავს ერთი არა? ეხლა გვეყოლება მეორე მოტოციკლეტი დაჯდომილი ვიც უნდა დავასაფლავოთ მაგისთვის უცებ დაადე კასკა დაადე და ჰაპარდა წავიდა ეგრევე დასაფლავებაზე რა ვთქვი. კარგი ხო სასაცილოა კარგი დაწყდა. მობზანდით მობზანდით. დაბზანდით რა ხდება აბა რაშია საქმე? ეს ბებია გარდამეცვალა და იზიარებთ. იზიარებთ. დაკრძალვა მინდა რომ გავაკეთოთ. კი ბატონო, რახან ბებია? კარგი, რა ვიცი, რით შეგვიძლია დაგეხმაროთ, აბა გითხარით. გეტყვით ყველაფერს, იცი რა არის? აი ბებია ჩემს უყვარდა საცივი. საცივი უყვარდა ძალიან და კაკლის ჩასასვენებელი რო გავაკეთოთ, აი კაკლის შესაძლებელი თუ არა, თქმა უნდა. კაკლი, კარგი, მომისმინეთ კი ბატონო, პრობლემა არ არის, მაგრამ ის სკამს რომ მოეჭიდოთ, კარგად თუ შეგიძლიათ. კი, მოვეჭიდები, მაგრამ აი რა შუაშია? არა, პასუხი უნდა გაგცეთ, ისეთი რომ ჯობია მოეჭიდოთ. ანუ ბებიას უყვარდა საცივი. კი? საცივი. და ბარემ ინდაურის სასახლე რო გაუკეთებდი, ინდაურის და ჩავატარე. ამას. აი, ინდაურის სასახლე. გამანებს. მესმის, ხო? მადლობა. მადლობა ჩემისთვის. მადლობა. კინაღამარ. მიუჯექი ბებია ჩემს, კარგად იყავით. რა არის ბიჭო ეს რა არის? რა სიცილი გაქვს ბიჭო და რა იყო? რა გინდოდა შენ დამგზავნო ბიუროში საერთოდ რა? რა გინდოდა დამგზავნო ბიუროში? გასწორ ეს მაგიდა? ხო. ეხავე მობზადი გენაცვალე. მობზადით. შეიძლება. ვა შენ გენაცვალე რა კაცი მოვიდა. მაპიჭების გლებოს როგორ ახარ შენ გენაცვალე გლების მფლობელი როგორ ახარ კიტი ჩემი კიტი რა შენ გეხკუწუნე ოქრო ბიჭო სად ახარ ბიჭო რო დაიკა რა ხდება გამაგებია შენ თავს რა ხდები როგორ ბიჭო მამა გარდამეცვალა და მამა საღოლ მამა შენ ძმაო მამა შენ საღოლ ისე არ უნდა გამოხვიდე ხო კიდე გაი რომ მოკვდა ის კაცი თუ არა ალბათ ერთი ორი წელიწადი არ ვნახავდი კიდე მერე იგრძნობს საწყალი რა გავაკეთოთ აბა დაბზანდი დაჯექი დაბზანდი აბა რით შემიძლია დაგეხმაროს შენ გვერდში ვარ გენაცვალე თუ გინდა ბაბაჩემი მოგვდარიყო ძმო ეხლა კელეხი მელეხი აეცაპები მინდა რომ რაღაცა დაერეთი ავეცი ესე მომისმინე ახლა სუფრა გვაქვს როიცოდი ახლა სუფრა გვაქვს მდგომიარე დასაფლავება მჯდომიარე აი მურში ხო არ იცვლები რა აი მე ესე რატო იცინე ხე მე არ უნდა ვიცინოდე კაცო ეხლა ვა ეტყობა გაფუჭდა რა. კარგი ეს კი ჩემი თანამშრომელი. კაი მოდი მაშინ ახლა ჩამოვწეროთ ბარემ. სუფრა როგორი გინდა ახლა მითხარი რო ვიცოდე. აი ახლა ისეთი კაი რო კაი სუფრა თუ გინდა ძმაო. ცოტა ძვირი ჯდება, მაგრამ გაგიკეთებენ ჩვენები, გადასარევად ყველაფერს კაი ეზოფრა. ფული თუ გაქვს ბევრი? ახლა ფული რა ფული ახლა რა ვიცი. თუ ესე რომ გავაკეთოთ რა ახლა ფული არა გაქვს, მაშინ ცოტა პრობლემა, მაგრამ მაშინ მომისმინე, მაშინ მე რაღაცა შემოგთავაზებ ახლა შენ. შემოდი ბიჭო. შემოდი. დაუძახო? მომისმინე, ამ კაცს გაგატან მაშინ ახლა. ამ კაცს გაგატან. ეს არის ყველაფერში, ეს მოგემსახურება. ესაა საფლავის გამთხრელი. შეხა ჩემი ბატონი. გამსვენებელი. ასე ძღოლი. მამაო. მომტირალიც ეს არის. უი, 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 უი. და ქვასაც ეს გააკეთებს. წარწერა. ყველაფერს ეს საქმე. შეგაგახარებს ღმერთი კაცო, წავიყვან მაშინ ამ კაცს ერთი კაცი 10 კაცი უნდა მეყვანო და შენი წაყვანა რა თუნდა კაცო, თვითონ წაგიყვან. არა კაცო, არა კაცო. არ მინდა კაცო, მაგარი თავარ. მაგარი თავარ არ მინდა მე ჩარო გავისწრე. პაკეტი გავისწრე. კარგი. ბიჭო, რა ვქნა, რა მოგიხერხო? მომისმინე, ასე ჩემი შინაურები. დათელობის ცნობა ხო აქვს ესე ამას? კი არ მიკითხავს. ჩემი შინაურებისთვის მაქვს სპეციალური შემოთავაზება, მარტო ახლოვლებს და ასე შენ მოდი ახლა. მომისმინე, მაშინ ამაში მოგეხმარები ძმაო. ერთი კუბო ხო გინდა? ხო. მეორეს მოგცემ უფასოდ. დამჭირდება ბიჭო მეორე. რა დამჭირდება რა ვერ გევერა, წინასწარ მკლავ თუ რა ვერ გევერა, რა დამჭირდება. საჭიროა ბიჭო გეუბნები იყოს წაიღე მეორე თქო უფასოდ. რა მეორე კუბო კაცო გადაერე ეშვე რა, მტენი ვერ გევგე. მეორე არა მესამე კუბო კიდე ეხლა მოაყოლეს და ვიდა. რა დამპრეშე რა მეორე. ხო კიდე ვიცინია კაცო მე რა გამი. ერთად ვცდი რა. გაიშვა. მეორე არა მესამეო. მეორე არა მესამეო. გეუბნები ბიჭო გულს გაუნები ძმაო. გულს გაუნები წაიღე მეორე კუბო კაცო ოჯახი ღრამი ერთი კუბო სულ დაიმოწავა. ერთი კუბო სულ. აი გრაფ, ძალიან ვნერვიულობ. დუელები ხო 1 მაისის შემდეგ აიკრძალა. კაი რა, აქ ცხენია. 1 მაისის შემდეგ აიკრძალა შენობაში დუელი თორემ ღია ცის ქვეშ რამდენიც გინდა იმდენი უნდა გამოვიდა. გრაფ, ისე რა მაინტერესებს? ვინ არის ის უბედური, ვის თქვენი დუელში გამოწვევა გაბედა? ერთი პროვინციელი არის ჩამოსული. და რაო, რა მინდაო? ჩემ მარკიზას თვალი დაადგა და აი ამ თვალს აი ამ შპაგით ამოუღებ და როგორც წვადი აი ესე შევახრამოებ. მაშინ მართლაც რომ ღირსი ყოფილა. შესანიშნავი ამინდია რა გრაფ, ჭკუის სასწავლებლად. მართლაც რომ შესანიშნავი ამინდია შენი ჭკუის სასწავლებლად. გონი თქვენ არც კი იცით ვის ესაუბრებით გრაფ, ხო? და ვის ვესაუბრები? მარკიზი ერთი ამას დამიხედეთ. გაგიგიათ? იცინეთ და დუელი ჩემი საგვარეულოს ტრადიციაა. მამა ჩემიც დუელში მოკლეს შეყვარებულის გამო. შეყვარებულის გამო მოკლეს? დიახ. კი, მაგრამ გოგო თუ მოკლეს, შენ საიდან გადაიბადე? გრაფ, შემომხედე, აბა დაბადებულს უგავარ? ნამდვილად რომ არ გავ. აი იცი რას გიზამთ? დღეს აი ამ შპაგით თქვენ შუაზე, უფრო სწორად შუის შუაზე გადაგჭრით. ვერაფერსაც ვერ მიზავთ გრაფ, დამიჯერეთ. მე თქვენ დუელში გიწევთ. როგორ გაბედე? ამომივიდა უკვე ყელში. დუელში ხარ გამოწვეული. არა, გრაფ, ეს მე თქვენ გიწევთ დუელში. დუელში გამოწვეული ხართ მე. არა, გრაფ, ეს მე თქვენ გიწევთ დუელში. დუელში ხარ გამოწვეული. რა. ცოტაც და დუელი პორნოგრაფიაში გადაიზრდება და დროა დავიწყოთ. ხო? კი ხართ? აბა, ხმლები იშიშვლეთ. მოდი რა. ეხლა კი ნამდვილად სიცოცხლეს გამოგასალმებ. ღმერთო, რატომ დამსაჯი ასეთი სილამაზით? მე რამდენი ადამიანმა უნდა მოიკლას ჩემს გამო თავი? რადი ძაღლო იქი? რა ძაღლო? ეს არის ჩვენი ჩხუბის მიზეზი. ჩემი მარკიზა. მოიცა, ამის გამო იხოცავ თავს? დიახ, ნახე რა მშვენიერია. ნახეთ. ითქვის. აი ამას კი უკვე აღარ გაპატიებ. თვალს გამოგთხრი მაგ სიტყვების გამო. აა, გრაფ, თვალებს თუ ამომთხრი, უფრო შემიყვარდება. და უფრო რატომ შეგიყვარდება? როცა არ ჩანს, მაშინ უფრო ლამაზია. ეხლა კი მართლა დაემშვიდობე შენ სიცოცხლეს. არ მზადავ. ეს ამას არ შეგავშენ, გრაფ. გრაფ! გრაფ! დედა ჩემის ნაჩუქარმა კულონმა გადამარჩინა. მადლობა დედა. მაგრამ გრაფ! გრაფ! მამა ჩემის ნაჩუქარმა მათარამ გადამარჩინა. მადლობა მამა რომ ლოცვა ხარ. არა უშავს. ახლა მოკვდები, გრაფ. გრაფ! გრაფ! ბებია ჩემის უბის წიგნაკმა გადამარჩინა. მადლობა ბებო. გეგონა სიცოცხლეს გამომასალმე? ბიძა ჩემის ნაჩუქარი ფოტო. მადლობა ბიძა. აღარ შემიძლია გრაფ. წავიღალე. აი ეხლა კი მართლა დაემშვიდობე სიცოცხლეს. შეპროვინციელო არა მზადავ. ვაიმე! ეს რა მიქენი გრაფ? მე ხომ შენი შვილი ვარ. შვილი! სისხლი! ონისე! დუელი! გივი! კომედი! მიდი, მიდი, მამამთისგანა. უთხარი რამე ხო იცი მამამთის როგორ ესიამოვნება ზლისგანა. სიტყვები, თბილი სიტყვები, მიდი უთხარი, ესიამოვნება. მოდი უთხარი რამე იმ მომამამთმოს, მიდი. მოდი ბაბა გეტა. მოდი ბაბა, მოდი. მამა, მიყი ტელეფონსა. დამინცა ჩემს თავი თვალია დამზის ირგვლივ უპართან ხალი ექვსის მერე სულ უნდა შემჩამო რაც ექვსამდე ვერ მოვასწრები მე ზისება წვრილფეხა ქალები უკერდო და ხმელი ტანები ოხ კაცებო სადა გახვალები შეგვიყვარე ჩიჩვი ქალები. აი, ჩემს შემორდეს კატანის გამეყიდა და გამწყვიტა წაში კატანმა აღარ შემიძლია მას. მიდი ქალო პაპა ჩემი სურათი ჩამოხსენი კედლიდან და კიდე ჩემი მიდი დროზე. შენი რატო უნდა დავკიდო ვითომ არა? პაპას აჯები ხარ შენა? დებილო შენ დავკვდები ხო ხელა ვკვდები არა? გამოიშტერე ახლა თავი, აბა ვითომ რა ხვდები ახლა. დებრიცა ხარ და ვირიცა. რაღა შენ დაგიცა მაინც და მაინც აკარდანი რა. მოიცა აბა მე უნდა დამცემოდა. შენ რატო შვილო, შენ რატო უნდა დაგცემოდა? მა მე უნდა დამცემოდა. გიკითხები, მე უნდა დამცემოდა კარდანი. აბა უყური ამ ტახსა როგორ ელაპარაკება თავის დედამთისა შვილო, შენ რატო უნდა დაგცემოდა? ხო შეიძლებოდა ის კარდანი ჩამოვარდნილიყო და მიწაზე დაცემულიყო, არ შეიძლებოდა? არა ვირი ხარ შენა, მიწაზე მე ვიწექი, ესე იგი მე უნდა დამცემოდა რა? მე უნდა დამცემოდა, ხო? ოი, ერთი ფეხზე ჩემი სიარული შემეძლო, დახავდი შენ ამაგო. მე ვარ ვირი. შენ რაცა შეგიძლია მაგასა სიარული არ ჭირდება. დედა როგორ გამოიბავს ხოლმე კუცა ვითომ რაღაცა შეელო და რა მისე ტრაკი ქონდეს. რამდენჯერ მიგიშვი, რამდენჯერ მოგიშვი, შეგიძლია რამე? აბგეთი. ამოდი საკა ხალხში აგობს ვითომ რა მიტრაკი აქვს მართლა. ძალიან მერვიულობ დედა რა, რამე სერიოზული დაზიანება არ იყოს, კაცო. პაჩებნიკები არ ქონდეს ჩაშილი, არ დავიღუპოთ სულ. ოროსანი, გაუნათლებელი, ოროსანი. სადამ აქ პაჩებნიკი შეუტვირო შენა? ო, კარდანზე ნერვიულობ, კაცო, თორე შენ უგეშილი არ მოკვდები. ძაღლი კოჭრობით მოკვდარა. ძაღლი ხო, მაგრამ კოჭლების უთხარი. კოჭლება მე მამა უთხრა, კოჭლი უნდა უთხრა მამასა. ვინ არ შენა? მიდი ეხლა დროს ეს წყალი მოვიტანე, მიდი. ვერ მოგიტან წყალს, არა ვარ სახლში ფიზიკურად. სად ახარ? სად ადიხარ? როდა დიხარ? დიდას არ მომოდა, როდა მოხვიდე სახლში. მალე მოხვა? აა, მოხვედი უკვე. მიდი მოვიტანე დროს ეს წყალი მოვიტანე დროს ეს. წყალი კი არა, არაფერი არ უნდა მოგიტანოს კაცმა. უყურებ ასა ვის ამასა. ნახე. ვირი სულთა ვირი, ჩემი გასწრება შენ აი, ჩაისპირე ხმა ბავშვთან ვირი უნდა უთხრა მაგარანერებზე მის. წყალი თუ გიშველი შენ აჰა, დალი აქ. რა არის ესა? რა არის ესა? ჭიქა ვერ იპავა? ეს არა. ჭიქა ვერ ანახა, ქალო, ჭიქით უნდა მოვიტანო, საბანა? მთელი ცხოვრება ყებ და იკბინები და რა მეგონა ჭიქითაც უსვამდი წყალს აჰა. ძაღლო შენ. გადახე მაგათა შენ და რა შემიძლია და დალევა. ხელო, არა ჯობია სასწრაფოს დაუძახო. რა, ვის უნდა დაუძახო? არ მე დასასწრაფო იბე. რა სასწრაფოს უნდა დაუძახო? ანგელოზივით ხალხია, გადასარჩენი და მაინდა-მაინც ეს უნდა გადაარჩინონ აქ ასაკეთად. არაფერი სასწრაფო არ მინდა მე და შეამგები არაფერი. ზალო, მიდი, შულო, რო დადიხარ ეგრე ზაქივითა, მიდი, მამამთილთანა. უთხარი რამე, ხო იცი მამამთის როგორ ესიამოვნება ზლისგანა სიტყვები, თბილი სიტყვები, მიდი უთხარი, უთხარი. მოდი უთხარი რამე მომაკვდავ მამამთილსა, მიდი. მოდი ბაბა გედაცვალო. მოდი მამა, მოდი. მამა, მიყიდი ტელეფონსა. ალექსანდრე მაკედონოს მეგისტრაკი, აჰა. ალექსანდრე მაკედონი რა შუაში? მამა, ახალი ვრდალი ახალ და სხვა შემოკიდებ, არა, მაგდენი ჭკუა აქვს და მაგდენი ზრდიბობა ჯერ ეგ. ეხა მომიცინე დედა. სანამ ეს მოკვდება, ხო, ერთი სასიამოვნო ინფორმაცია უნდა გაგანდოთ ოჯახში და მოვისვიდეთ კარგად. მიდი შვილო, მოყი, აბა როგორ მიყვარს თან სასიამოვნო ინფორმაციები რო იცოდე. ჩემი ჯეირანი, ჩემი მეუღლე სამი თვის ორსულად არის უკვე. სამი თვის ორსულად არის? კი, სამი თვის ორსულად არის. და იცი შვილო, რანაირად არის სამი თვის ორსულად? კაცო, ორი კვირის მოყვარილი ყავს და ორი კვირის მოყვარილი თუ ყავს, სამი თვის ორსული რანაირად გამოდის? საწყალი ესა, უბედური ესა, საცოდავი ესა, უბედურო შენ და უბედურო. რა თავარ უბედური და საცოდავი, რა გინდა, ჰა? შვილო, სახლი იყო მაქანათუნერობი შენ უყველაი და ცოლი დაგასწრო ხომა? კარგი შეცა კაცო, რა გამოიმი ძაღლის ყაი მართლა და მართლა შეიძლება ესე? შენ არა უმროდი ბავშვსარო, მიდიო შენ დაქო, ვირო, შვილი გააკეთეო, გააჩინეო, მიდიო. აა, ბავშვმა ივაშკაცა და საფთეში შვილი. გადი შეკირებ, გადი ქალო თორე. დაგახსო პაპალიში და დაგახსო მაგ ზედა მაგაცა. მალეში რო დამახჩო, კაცო, მალეში რო დამახჩო, მელე თავს დადე პალიშზე. გადი მეთქი ქალო თორე დაგახსო გაგუდავა საბრითა. გადაგაფარებ გაგუდა საბრითა, ვაიმე დედა წალი, ვაიმე დედა აღარ შემი. საბრით რანერა დამახჩო და გამგუდამ კაცო, მე რო საბრით გამგუდო, მერე შენ რა დაიფარებ რამესა. გადი მეთქი ქალო თორე გადაგაფარე ეს და გადაგაფარებ მდინარე ზედა. გაგაფარებ მდინარე ზედა მაგასა, ვაიმე დედა, ვაიმე დედა. ზეწით რანერად გადამახვევ კაცო, მე რო ზეწით გადამახვევ, მერე შენ არ უნდა გაეხვიო მაგ ზეწაში. ვაიმე გადი ქალო ყველა კაცა. ოი, მოვიდა ექიმი, მოვიდა, აღე? მოვიდა, გამარჯობა ექიმო, გამარჯობა. როგორ ახართ, როგორ ახართ? ოდიში ცოტა დაულაგებლები ვართ, აქ აღე რემონტი გამოვასწარით. ვერცამეჯი შემოტანაია. მოდის გიხდით ყველაფერზე არეულობაზე, აბა, მობრძანდით პაციენტთან ამ პაციენტი რომელი? პაციენტები აღე, აჰა. ეს არის პაციენტი ექიმო. კადანი დაეცა თავში და ვერ არის. თავში კი არა, მუცაზე. რათა ტყუებ ექიმსა? რათა ტყუებ მუცაზე და მეცა კადანი, რათა ტყუებ ექიმსა? ისა მე გავიგე, ეს არის თუ თქვენ ახლა. მოვისმინე ექიმო შენ ცოტა ღანი დაელოდე და მიხვდები რომ თავში აქვს დაცემული ის კარდანი, რა ხე როგორ ბოდიალოს. და შენ მათგო არა და რა შენ და ამასა ეხლა ამასა აქ კარდანის დაცემამდე იყო ეს აკადემიკოსი. ბეყი არის ექიმო, ბეყი, ისე არის ბეყე. აი ეს არის, აი. ოუყვანი აქ, ხო გითხარი არ დაურეკო სასწრაფოს ამეთქი. ამის გადარჩენა იქნებოდა ახლა. აი ეს გამომართვით და წელზე შეიზილეთ. წელზე შევიზილო, მომე სად არ დამეწება ექიმო მერე. აფთიაქში. შევიზილო ახლა. ოტე, რა ესა რა წელზე შეიზილო, რა უნდა შეიზილო წელზე ესა? შენ მე არა მოტყოფი, შენ უნდა შეიზილო წელზე. ო, ეს არის ავადმყოფი. რა წერია აქ? ყოფილა ავადმყოფი და უთებ. რა არის ესა? რა წერია აქ? რა გაუგებრად დაგიწერია ესა? რა გავარკვიო აქ? როგორც მე და ჩემი ბიჭი ვლაპარაკობთ ეგრე რომ დაგიწერია აქ. ვერ გამართულად. ექიმო, მაინც და მაინც თან ნუ გადაყვები ამასა, ნუ გეშინია ძაღლები ესე იულად არ კვდებიან და არ უნდა თან გადაყოლა იმას. ხო და გაბდელი მასე გაგინებ ექიმის წინაშე უნდა შემაგილო ყველა კაცო. ხო და ერთი ექიმისა საკიდევა. და მეორე ექიმი და გაგინა. ხო ხალხის კი ხარო, საკატოში მოკვდია, საკატოში ექიმი მოვიდა, იქნებოდი მერე აგეროზივით ხალხთან მივდიოდი გამოსახებაზე, სად შევხვდით? დედის ტრაკი. ხო და თქვენი დედა სამეორე საკიდევა. არა თქვენი დედასა ექიმო. უყურე მაგასა ეგეცა. დადის ბრატაო სპეცი დასულა მაგასა. ისა. ამას აღარ უნდოდა რა ბაბა გედაცვალოს, მოდი შვილო. მოდი მამიკო, მოდი. ხო ბაბა. რა დაგებართ ახლა, რა გჭირს? რავი ბაბა, კარდანი დამეცა წელზე და ცოტა დაბეჟილი კი მაგვერდები, მაგრამ შენ კარდანი უნდა ნახო სულა დალეწილია სულა ბაბა გედაცვალოს შენა. მოჯერა ბაბი, მოჯერა. ო ბაბა გედაცვალოს. ჩემი ძლიერი ბაბიკო ხარ შენა. პროსტათა რო დაამსხვრე, ამისა დასროლი რაზვადანო იკოლურჩი თავითა, გახსოვ? როგორ არ მახსოვს, მაგრამ გადი გალღო აქა, გადი. არ არის აქა შენი ადგილი. წადი და თხა და გიგოს რომანი წაიკითხე ზევითა. რომანი არის? მაგარი თხა დაგიგოი. მე მგონი შენ მაგ თავში ტვინის მაგივრად კარტერი გააქვს ჩამაგრებული. ესეც მე ვარ მეთო. ესეც მე ვარ. პატარა ბაღი ხდება რა უტენოს თავის ეს. ისა გადი მეთქი რა. დატოვე ეხა ოთახი დროზე არ არის შენი ადგილი, აქ ატყო გითხარი სამასჯერა. ო ღმერთო, რატო მაჩუქეი ესეთი უტვირო ძმა ის ხომ საინძი რა კაი ძმები ყავთ, ისეთი კაი ტვინიანები. ესა ნახე, გადი ნუ გეშინია, არაფერი მოუვა ამასა, კიდე აიტანს ერთი სამი კარტერის დაცემასა და დადი აქ არ გირჩევნია გო, არ არის შენი ადგილი აქ. დაცემასა. რა ხარ ხარ კაცო ვერ გავიგე. გადი მეთქი აქ არა გითხარი ახლა რა კაცო. კაცობებით ამ კაცა მამა არის რა, ბოლოს და ბოლოს მამა რა. მერე ვიღო გამომიჩერხავს ბარბის თოჯინებსა, ზილის კაბურატორიდან, აჰა. ხო ვერ გავაგდე ოთახიდან, რა გინდა ბალღო, გადი მეთქი ოთახიდან, რა გინდა, გაგაგდო ძალითა. გადი ოთახიდან. მე რა გავიგე კაცო შეგან. გადი მეთქი ოთახიდან რა გინდა. დროზე გადი ეხა ოთახიდან. გადი ოთახიდან დამადექია გათავზე. გადი ოთახიდან დროზე გადი ოთახიდან. დატოვე ოთახიდან. არ უნდა იცოდე რა გადამოწილებსა. გადი აჭამე წიწილებსა. გადი რა დავიდექი აქა. ეს რა კიდე ხმოსავით ხმო წადი ხმო გოგი ხოლო გადი ფიქრა და მე. გადი გაყე. გაყე ამას. შეგიდერი გაღარა ჩაკვდი შენ რა გადი გალო გაანებე. გაანებია. თუ მოკტება თავისით მოკტება არ უნდა დახმარება. დატოვე ჩემი ჭათა მარტო და რა. შვილო ბაბა გედაცვალოს რაღაცა საქმება აქვს შენთან სათქმელი აქვს რაღაცაი. რა გინდა მამა აბა მითხარ. ეხა ბაბა ძალიან ცუდად ავარ მე ბაბა გედაცვალოს შენა. შეიძლება ცუდად გექცეოდი ბაბა შეიძლება ვერ გექცევდი ყურადღებას მაგრამ გულში სულ მიყვარდი ბაბა გედაცვალოს შენა. ო მეც გძნობდი მამა მაგ სიყვარულსა. პატარა დარიგება მინდა დიდი ხანი არ მიწერია მე ბაბა გედაცვალოს შენა და დარიგება მინდა რჩება მინდა მოგცე შენა. ო ეს არ გიწერია კაცო რა დრო შენი სიკვდილია გამაგია მაგრად დადექი. რჩება მინდა მოგცე რაღაცაი. გისმე მამა აბა. მიდი აბა მოვიტანე 13-იანი კლუჩი ბაბა გედაცვალოს. 13-იანი კლუჩი გინდა? 13-იანი მოვიტანე ბაბა გედაცვალოს. ეხლა მოგიტა მამა გამაგდი ნუ ნერვიულობ შენ. კარგები ისინი წამოიღე. მეორეები არ გინდა ჟანგიანები. აი 13-იანი კლუჩი მამა შენ. გედაცვალოს მამაი აბა მამა გადაღუნე აბა მიდი კლუჩი გადაღუნე გედაცვალოს. ეს გადაღუნო? ხო მიდი. მიდი ბაბა გედაცვალოს მოიდობე. არ იღუნება კაცო ვერ გადაღუნე ეს. ხო და დაიბოხსონე ბაბა გედაცვალოს შენ და კარგათა. მე რო აღარ ვიქნები ამ ქვეყანაზე და არა? მარტო რო დარჩები შენა გედაცვალოს მამაი. ხო. არავის არაფერი გადაუღურო. ესა ნახე ეს კოპაკი რა ესა. მე თვითონზე მოვიდა მეთქი რა. ეს ნახე. რა ჩაკვდება რა კიდე გინდა რა ხუთი გინდა რა ათი გინდა რა 10 გინდა რა. ხა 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 საღამოს ქეიფობ ჩვენ 24 შვიდზე ბარებში, კლუბებში, რესტორნებში თუნდაც კერის ღიძე. მე მიყვარს ყველაფერი რაც მსუქანია ჩემთვის ჯოჯოხეთი დიეტაა ეშმაკი დუკანია. წვადი, კანჭი, ხინკალი წელში გაწყდა მიტანი ოთხი დოლი სალამური დარი დური დარი დური დარი დური არ დააგდო ზედმეტი წონები კაცებს მაინც მოეწონები ჭამე შიმშილმა თუ შემოგიდია ეს ცხოვრება ცელულიდია დროზე სანამ გაცივდა კამეჩი შემოხკარით სავსე დაირეს სიყვარულით ჩამხედე თვალებში თანთალებს და ნაირნაირებს დროზე სანამ გაცივდა კამეჩი შემოხკარით სავსე დაირეს სიყვარულით ჩამხედე თვალებში თანთალებს და ნაირნაირებს. დამიყვახარ კაცის მუსუსი ხარ თუ მამრი მიყურებს და ხუღუნებს ნება მიღუდუნებს როცა მიტანს თუ არ ჩაკაბული ვუმზე გაკაბული როდესაც წვადი და ქაბაბია რა დროს ღაბაბია ჩალაღაჯის სუნია საფერავი წურია ღვინის ტიკო უნდა კლიკო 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 ტიკო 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 დედამიწა ჩემს თავით გვალია დანძის ირგვლივ უყვარს თანხალი ექვსის მერე სულ უნდა შემჭამო რაც ექვსამდე ვერ მოვასწრები მეზისება წვრილფეხა ქალები უმკერდო და ხმელი ტანები ოხ კაცებო სადა გახვალები შეგვიყვარე ჭიჭმი ქალები მეზისება წვრილფეხა ქალები უმკერდო და ხმელი ტანები ოხ კაცებო სადა გახვალები შეგვიყვარე ჭიჭმი ქალები ჩალაღაჯის სუნია საფერავი წურია ღვინის ტიკო უნდა კლიკო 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 ტიკო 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 დედამიწა ჩემს თავით გვალია დანძის.